ბაცარ და დაუჯერებლად ჩერდეს საკუთო როლებს უარი არ ერთხო მიუღია ჩვენთვის კარგად ნაცნობ ეკრანულ სახეებსაც მაგალითად იცოდით თუ არა რომ მერილ სტრიპი კინოსურათზე კინგ კონგი მთავარ როლზე იმიტომ არ დაამტკიცეს რომ ის პროდიუსერებს ზედმეტად უშნოთ მიაჩნდათ კიდევ რა უცნაური მიზეზების გამო დაიწუნეს ჰოლივუდის სხვადასხვა ვარსკვლავები ამ ყველაფერზე ვცხლად ჩვენი უცხოეთის ჟურნალისტი ნინი ტაველიძე მოგვიყვება თავის სიუჟეტთან წითელი ხალიჩა, გლამურული წვეულებები და პრესტიჟული ღონისძიებები. ჰოლივუდის ვარსკვლავების ცხოვრება შორიდან იდეალურად გამოიყურება, თუმცა ხშირად რეალობა სულ სხვა. შეიძლება ბევრისთვის წარმოუდგენელია, მაგრამ ჩვენთვის კარგად ნაცნობი, ეკრანული სახეებისთვის საკულტო როლებზე უარი არაერთხელ უთქვამთ. კოლუმბიელი მსახიობი და მოდელი სოფია ვერგარა მაყურებელმა კომედიურ ფილმებსა და სერიალებში შესრულებული როლებით გაიცნო. მისი მონაწილეობით შექმნილი ყველაზე პოპულარული პროექტი ტელეარხ ABC-ის სიტკომი სახელწოდებით თანამედროვე ოჯახია, რომელშიც ვერგარამ გლორია პრიჩეტი განასახიერა. მიუხედავად იმისა, რომ სოფიას მიერ განსახიერებული პერსონაჟი ბევრ ადამიანს ძალიან უყვარს, ცოტა ხნის წინ მსახიობის აღიარებას დიდი გამოხმაურება მოჰყვა. შესასრულებლად საინტერესო პერსონაჟების ძიებაში ვარ სულ, თუმცა ჩემი სულელური აქცენტის გამო როლების არჩევანი შეზღუდული მაქვს. ვერ ვითამაშებ მაგალითად მეცნიერს ან როლს ფილმში შინდლერის სია. რობინ უილიამსი კი ჰარი პოტერის ფილმებში ჰაგრიდის როლზე მხოლოდ იმიტომ არ დაამტკიცეს, რომ ის ბრიტანელი არისო. როგორც კასტინგის მენეჯერმა განმარტა, რობინს ჰაგრიდის პერსონაჟის განსახიერება ძალიან უნდოდა, თუმცა სამწუხაროდ ეს შეუძლებელი აღმოჩნდა. წიგნის ავტორს ჯოან როულინგს მიაჩნდა, რომ ჰარი პოტერის ეკრანიზაციებში მხოლოდ ბრიტანელ მსახიობებს უნდა მიეღოთ მონაწილეობა. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, როლზე უარი უნიჭერეს მერილ სტრიპსაც არაერთხელ მიუღია. როგორც გაირკვა მსახიობი ფილმში სახელწოდებით კინგ კონგი, იმიტომ არათამაშეს, რომ პროდიუსერს ის უშნოდ მიაჩნდა და ეს ყველაფერი სტრიპს პირდაპირ უთხრა. ნათქვამისთვის მერილმა მას საკადრისი პასუხი გასცა. ჰენრი კავილი კი ჯეიმს ბონდის როლზე ჭარბი კილოგრამების გამო არ დაამტკიცეს. როდესაც 21 წლის მსახიობის შესარჩევ კონკურსზე მივიდა, მას უთხრეს, რომ ბონდის პერსონაჟისთვის ზედმეტად დიდი წონა ჰქონდა და შემდეგ ცდაზე უკეთეს ფორმაში უნდა ჩამდგარიყო. ფილმში სახელწოდებით გოგონა დრაკონის სტატუსი ლიზბეთ სალანდერის როლზე სკარლეტ იოჰანსონის სილამაზის გამო დაიწუნეს. კინოსურათის რეჟისორმა დევიდ ფინჩერმა სკარლეტისთვის უარის თქმა ასე ახსნა: იოჰანსონი სალანდერის პერსონაჟისთვის ზედმეტად მომხიბვლელია. საბოლოოდ ლიზბეთის როლი სკარლეტის ნაცვლად რუნი მარამ მიიღო. საკუთო როლებზე რიზ უიზერსპუნისთვისაც არაერთხელ უთქვამ თუ არი. როგორც ქერათმიანმა იურისტმა განაცხადა, ერთხელ მას როლი იმიტომ არ მისცეს, რომ ის ზედმეტად ჭკვიანად გამოიყურებოდა. მიუხედავად უარისა, ჰოლივუდის ვარსკვლავები არასდროს დანებებულან. როგორც ისინი ამბობენ, მარცხი დასახულ მიზანთან კიდევ უფრო გვაახლოებს, ამიტომ უკან არასდროს უნდა დავიხიოთ.